დიპლომატის დღეა. სულხან საბას დაბადების დღეა. სიმბოლოსი საქართველოს ევროპული მისწრაფებების. ეხა მე ძალიან დიდ პატივს ცემდი ყოველთვის ჩვენს დიპლომატებს, ძალიან დიდ პატივს, იმიტომ რომ ბევრი მიმუშავია მათთან. არაღიარების პოლიტიკიდან დაწყებული, ქვეყნის ევროკავშირის უვიზო რეჟიმით გაგრძელებული DCFTA-ით და ბევრ რამეზე, ჩინეთს თავისუფალ ბევრ რამეზე გვიმუშავია და ქვეყანა როგორც დემოკრატიული საყრდენი თანამედროვე ცივილიზაციის სამყაროს ამ კავკასში, ამ ეს ბევრი რამე გაგვიკეთები. რა მოუვიდა ხალხს? მე არ ვიცი. აი როგორ არ შეიძლება ერთი გოჩა საფრანგეთის ყოფილი ელჩი ჯავახაძე? ჯავახიშვილი. აი ძალიან დიდი მადლობა და პატივისცემა. მე მგონი მანამდე უნდა ვახსენოთ ბატონი გიგიაძე სხვა შორის. გიგიაძე, მაგრამ გიგიაძემ ბევრად უფრო ადრე. და კიდევ უფრო მანამდე ნიკა ვაშაკიძე, რომელიც ყოველას ავიწყდება და ამ დროს საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილე იყო კაცი და სომხეთში ბიზნეს ვიზიტის შემდეგ მიიღო ეს გადაწყვეტილება. მაგრამ ძალიან კაი ბიჭი და ძალიან. და ბატონი ვაშაკიძე ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება მიიღო. ფაქტობრივად ჩათვალე. ბევრი არ არის, მოკლედ თითებზე ორ ხელზე ჩამოსათვლელინი არის. კიდევ ერთხელ უდასტურებ პატივისცემას ყველა ღირსეულ და კეთილსინდისიერ დიპლომატს. და ვულოცავ, მაგრამ ფაქტობრივად მეგობრებო გამოდის, რომ საკონსულოები არჩევნების გაყალბებაში თავისი ფუნქციით და როლით იყვნენ ჩართული. აი როგორ წარმოგიდგენიათ ახლა, აი ხელისუფლებას არჩევნების გასაყალბებლად ჰქონდა თავისი პოლიტიკა სოციალურად დაუცველების მიმართ, მასშტაბებლების მიმართ, პოლიციელების მიმართ, ჯარის მიმართ, საჯარო მოხელეების მიმართ, მეტადონის პროგრამის მონაწილეების ბენეფიციარების, პატიმრების ოჯახების მიმართ და ყველა იმის მიმართ, ვინც არის ემიგრაციაში. მათ ანასე იყენებდა, ანისე იყენებდა. საბოლოო და მათ პირადობებს იყენებდა. საბოლოო ჯამში მივედით იქამდე, რომ აი ამ საკონსულო სისტემამ ჯერ საბოტაჟი გაუწია იმას, რომ რაც შეიძლება მეტი ადამიანი დარეგისტრირებულიყო და მე ამ საბოტაჟის უკან გამოჩნდა კონკრეტული დაინტერესება, ეს დაინტერესება იყო იმაში, რომ ეს პირადობის ნომრები როგორღაც გამოიყენებინათ. არ არის გასაკვირი ბატონ გიორგი, იმიტომ რომ 80-20-ზე ასე დაჯდა ოპოზიციური პოლიტიკური პარტიების ერთობლივი მხარდამჭერა საქართველოს ემიგრაციაში და დაახლოებით 20%-ის ფარგლებში ქართული ოცნებისა. ეს იქნებოდა ალბათ აი ამ მასობრივი ტვინის რეცხვისა და ზეწოლის ფაქტორების გამორიცხვის პირობებში რეალური ბალანსი განწყობებისა ქვეყანაში. ჩვენ საუბარი უნდა დავასრულოთ, თქვენ ახსენეთ ახლა ქართული დიპლომატიის დღეა და პრეზიდენტი ზურაბიშვილი ძალიან კაცრად გამოეხმაურა ამ დღეს დაახლოებით ერთნაირი ტონები იგრძნობოდა ორივე შეფასებაში და ჩვენ საუბრის ბოროს როგორ ხედავთ პრეზიდენტ ზურაბიშვილის როლს მთელ ამ პროცესში, როდესაც ის ფაქტობრივად ერთადერთი სახელმწიფო ინსტიტუტის წარმომადგენელი არის, სახალხო დამცველებს და სხვებზე აღარც ლაპარაკობს საერთოდ, რომელიც არ არის ოკუპირებული, ასე თქვა, ძალმომრეობის ჟინით შეპყრობილი რუსული სტილის როგორც მინიმუმ ხელისუფლების მისყრიდან. რა როლი შეიძლება ითამაშოს განგრძობადად პრეზიდენტმა ზურაბიშვილმა მათ შორის საერთო ოპოზიციური ძალისხმევის კოორდინაციაში? სანამ ამას გეტყვით, ერთი რამე მინდა აუცილებლად ხაზი გავა. ძანთ. ფაქტობრივად მე მინდა რომ თითოეული ჩვენგანი საქართველოს მოქალაქე დააგვირდეს ოცნების ქმედებებს. რასაკეთებს ეს დაჩემდა მოქმედების მოდელი გახადა უკვე. მძევლად აიყვანს, რაღაცას გააფუჭებს, მძევლად აიყვანს საკეთ საქართველოს იურისდიქციას. აი მაგალითად დღეს რატო გამახსენდა ეს? დღეს ეს ჩვენი პრემიერი გამოსულა და უთქვამს, რომ აიო, დაგვიმტკიცონო, გვესაუბრონო და რუსულ კანონზეო და სხვა კანონებსაცო, რა პრობლემა? ეს იგი ადამიანები ქვეყნის რეპუტაციის, იურისდიქციის, ქვეყნის პერსპექტივის, ქვეყნის ლეგალური სივრცის გამოყენებით რაღაცას გააფუჭებენ და აშავებენ, შემდგომ ქვეყანას აიყვანენ მძევლად და მე აშანტაჟებენ, რომ აი ამას გავაკეთებ, თქვენ ეს გამიправე. იგივე ხდებოდა არჩევნებში. აი ასე, აი ამ პერსონალური მონაცემების და აი ამ ბაზების გამოყენებით ოჯახიდან ერთ ადამიანს აიყვანდნენ მძევლად, ხელფას გიხდით, პატიმარი ხარ? ტენდერი გაქმოგებული და მე ახლა მთელი უზრუნველყავი, რომ მთელი შენი ოჯახი მივიდეს და ხმა მოგცეს და ფარულობა არ იქნება გარანტირებული. პრეზიდენტ ზუსტად ასე არის აყვანილი მძევლად მთელი ინსტიტუტები. ახლა მძევლად არ არის აყვანილი სახალხო დამცველი? აი თქვენ ხო წარმოგიდგენიათ, ახლა ეს ბიჭი ხო ხვდება რასაც ლაპარაკობს? ხო, აი მე ხო ძალიან კარგად ვიცი, რომ ხვდება რასაც ლაპარაკობს, ხო? მე ეჭვმეპარება, მაგრამ ამ მოყოლით მაგლო. ხვდება რასაც ლაპარაკობს.
ამ მდგომარეობაში აი ახლა სახალხო დამცველი რომელიც ვერ ხვდება რომ ხმის მიცემა ფუნდამენტური უფლებაა არის დარღვეული და მასშტაბური ხასიათი აქვს შეუძლია საღიაზრი ხმის მიცემა ესო ადამიანის უფლებების ესო ადამიანის უფლებების ნაწილი არ არისო და მე ვარ მეხებავ აი როგორ წარმოგიდგენთ ეს მოადგილე ხო ყავს ვიღაცა ეთქვის კონსტიტუციური ვალდებულება აქვს ეს კონსტიტუციაში ერთადერთი თავარი ვალდებულება ეს ადამიანის სხვა კანონებში ასე მოქმედებს მძევლად აყვანილი ინსტიტუტები ასე მოქმედებენ მძევლად აყვანილი ოჯახის ერთი წევრი რომელიც აძლევს